არასდროს დაიძინო ღამით ისე, სანამ უფლის წინაშე ამ ოთხ რამეს არ იტყვი. პირველი: უფალი ღმერთი ჩემი მწყემსია და არაფერს მომაკლებს. ის ზრუნავს ჩემზე და ჩემს ოჯახზე, გვიცავს დღისით და ღამით ყოველი ბოროტისაგან. მისი თანადგომა მაძლევს ძალასა და ნუგეშს. მეორე: გმადლობ უფალო, ჩემი ოჯახის გამო, იმისთვის, რომ თავზე ჭერი მაქვს. გმადლობ იმ მშვიდობისთვის, რომელსაც მაძლევ. შენი მადლის წყალობით განვიცდი უსაფრთხოებას. ვიცი, რომ გარშემოწერილი ვარ შენი სიყვარულით. მესამე: ვიცი უფალო, რომ მარადის ჩემზე ზრუნავ, განდევნი ჩემგან უსაფუძვლო შიშებს. შენს ნებას მივანდობ ჩემს გზებს და მადლიერი ვარ გაკვალული გზისთვის. მეოთხე: მომიტევე უფალო ყველაფერი, რაც შენი ნების საწინააღმდეგოდ ჩავიდინე. შენ მოგანდობ ჩემ შეცდომებსა და შეჭირვებებს. გაწმინდე ჩემი სული, რომ მშვიდად ძილი შევძლო. ვიცი, რომ შენს წყალობას ყოველდღიურად ანახლებ ჩემს თავზე. თუ ბოლომდე მოусმინე ვიდეოს, დაწერე კომენტარებში გული. ვნახოთ რამდენი ადამიანი ანდობს თავის ცხოვრებას ღმერთს.